იგივე რო ავიღოთ ახლა ციხე გალობნის შვინჯეტიდან და რაც გამოიყოფა ამას აკეთებს ეგ. სად შეიძლება ანუ ახალი ლოკაციების გაკეთება, ტურისტული სასვლელი მომეწონა. და არის ქალაქი აი ამაზე რომ ეს მშვიდობა და განვითარება მაგას ნიშნავს, რომ ნაწილიც ალბათ კარგად არ გაქვს გაკეთებული, მაგრამ მინდა რომ ეს შეძენილი ქონდა და ჩვენ დავიწყეთ უახლოეს დღეები ხოლო მერი ყველა საკრებულოს თავმჯდომარე გავიარეთ რეგიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის პრემიერის ინიციატივით წარმოებული განახლებული რეგიონების პროგრამა, რომელიც მოიცავს თითოეულ ყოველ ექვსივე მუნიციპალიტეტში ცენტრალური ქუჩებისა და სკვერების რეაბილიტაციას. მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელების მხრიდან გამოთქმული იქნა ინიციატივა, რომ მიმდინარე განახლებული რეგიონების მიმდინარე პროექტებთან ერთად მათი მხრიდან, მათი სახსრებით მოხდება ასევე მუნიციპალიტეტის ქალაქებისა და სოფლების მოწესრიგება. ასევე განვიხილე მუნიციპალიტეტის მერებთან ის პრობლემები და გადასაწყვეტი საკითხები, რომელიც აწუხებს ადგილობრივ მოსახლეობას. მე მათ აღვუქვი დახმარება ცენტრალურ ხელისუფლებაში შესაბამის სამინისტროებთან ამ პრობლემების დაყენების და უმოკლეს ვადებში გადაჭრის შესახებ.